საპარლამენტო არჩევნებში ჟურნალისტების მონაწილეობასა და აკრედიტაციასთან დაკავშირებით რეგულაციები უცვლელი რჩება. ცესკოში აკრედიტაციის მისაღებად მედიასაშუალებების განაცხადების მიღება არჩევნებამდე სამი დღით ადრე წყდება. ჟურნალისტებისთვის ცესკოში სპეციალური მედია ცენტრიც იმუშავებს, საიდანაც მედიის წარმომადგენლები არჩევნების პროცესს გააშუქებენ. ჟურნალისტთა ნაწილს აკრედიტაცია ჯერ არ გაუვლია. მედიის წარმომადგენლები 2008 და 2010 წელს ჩატარებული არჩევნების დროს მუშაობის პროცესში ხელშეშლის ფაქტებზე საუბრობენ. მათი მედია აქვთ, რომ წლევანდელი საპარლამენტო არჩევნები ნაკლები დარღვევები ჩაივლის და მათთვის ხელი შეშლის ფაქტებს უცხებათა შორისი კომისია გააკონტროლებს. რუსუდან მაჩაიძეს ცესკოში აკრედიტაცია ჯერ არ გაუვლია. გაზეთ რეზონანსი ჟურნალისტი არჩევნებს 2003 წლიდან აშუქებს. იხსენებს, რომ 2003 წლის არჩევნების გაშუქებაში ხელშევარდაძის ხელისუფლება უშლიდა. 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებში კი ნაციონალური მოძრაობა. როგორც კი დაინახა და რა შე რაღაცას იწერ, რაღაცას ისეცას იღებ, რაც მათ არ მოწონდათ, იმ წუთში მიდიოდა გადაღებულის წართმევა, ფიზიკური ზეწოლა. საჭიროა, რომ მაქსიმალურად იქნეს დაცული ჟურნალისტების უფლებებიც და არ მოხდეს მათთვის ხელი შეშლა. ამ შემთხვევაში უგულისხმობ ისევ უბნებზე მუშაობის პროცესს. არჩევნების გასაშუქებლად ჟურნალისტებს წინასწარ რამდენიმე პროცედურის გავლა მოუწევთ. ცესკოში განმარტავენ, რომ აკრედიტებულ ჟურნალისტებს არჩევნების პროცესის გაშუქება უბნებზე შეეძლებათ და სპეციალურად შექმნილი მედია ცენტრიდანაც. იმ პრესისა თუ მასობრივი ინფორმაციის საშუალებებს, რომლებსაც აკრედიტაცია ექნებათ მინიჭებული, მათ შეუძლიათ რომ ნებისმიერ დროს მობრძანდნენ და იმყოფებოდნენ მედია ცენტრში და გააშუქონ ყველა ის პროცესი, რომელიც აქ ანუ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში იქნება. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი გელამთივლიშვილი იხსენებს, რომ აკრედიტაცია წინა არჩევნებზეც გაიარა, თუმცა კენჭისყრის დღეს უბნებზე მუშაობა მაინც რთული აღმოჩნდა. ისევე როგორც 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებზე, ასევე 2010 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე იყო ძალიან ბევრი ზეწოლის ფაქტი ჟურნალისტების მიმართ. კერძოდ, იყო ხელშეშლა, თავდასხმა, გადაღებული მასალების წართმევა, ვიდეოკამერის და ფოტოკამერის წართმევა, ასევე საუბნის არჩევნო კომისიის თავმჯდომარეები, როგორც წესი ძალიან ბევრ სოფელში საუბნის არჩევნო კომისია და უბანის არჩევნობანი არის განთავსებული სკოლის შენობაში ხოლმე და რაც კი ხელში მოხდებოდა, ეს იქნებოდა სკამი, მაგიდის მერხის, მერხი თუ მერხთან მიმდგმულის გამი ყველაფერს ისროდნენ. მედია ორგანიზაციებზე ცესკო აკრედიტაციებს ულიმიტოდ გასცემს, თუმცა ერთ მედია საშუალებას თითოუბანზე მხოლოდ სამი წარმომადგენლის ყოლის უფლება ექნება.